დადგა ის სანატრელი ფინალი. დღეს შეფების ლიგაში ნახავთ. ფინალისტებო, მზად ხართ საბოლოო აკორდისთვის. დიახ, შეფ! დღეს დაძაბული ბრძოლა გველოდება. მზად ვარ ბრძოლისთვის. ვიცი, რომ დღეს შეფები არ დაგვინდობენ. მოემზადეთ. დრო ჩაირთო. ეს თანდაო! ჩემო პატარა, ვერ მეხმარე. დედა, რა საინტერესო ფინალი გველოდება? მოგესალმებით ყველას. რუსთავი ორის ეთერში თქვენ უყურებთ შეფების ლიგის გრანდიოზულ ფინალს. დადგა ის სანატრელი ფინალი, რომელსაც სამი თვის განმავლობაში ველოდები. თხოვთ მივესალმოთ შეფების ლიგის მეორე სეზონის ფინალისტებს, ნესტან ბარათაშვილი. ლიკუნა გოგმაჩაძე. დღევანდელ დღეს მოუთმენლად ველოდებოდი ყოველთვის. ნესტან, ლიკუნა, გილოცავთ. თქვენ ამ სეზონში საუკეთესოები აღმოჩნდით. პირველად რომ მოვედი, მაშინ დავისახე მიზნად, რომ ყოფილიყავი ფინალში და როგორც ხედავთ, აქ ვარ. ჩამოიშორეთ 14 ძლიერი კონკურენტი და დღეს უკვე ფინალში ერთმანეთს დაუპირისპირდებით. დღეს დაძაბული ბრძოლა გველოდება. რამდენიმე თვიანი დაძაბული ბრძოლა დასასრულს მიუახლოვდა და დღეს გავიგებთ, ვინ გახდება შეფების ლიგის მეორე სეზონის გამარჯვებული. გილოცავთ, ფინალში ყოფნა უკვე დიდი წარმატებაა. ძალიან მიხარია, რომ ეს ყველაფერი შევძელი გამომივიდა და დღეს ღირსეულად ვარ ფინალში. თუმცა თქვენ შორის გამარჯვებული მხოლოდ ერთი იქნება და მას გადამწყვეტი ბრძოლა გამოავლენს ფინალში. და აქვე გეტყვით, რომ გადაცემის გენერალური სპონსორი შვეიცარიის კულინარის აკადემია BHMS უნივერსიტეტში გამარჯვებულს გადასცემს სამთვიან კურს სრული დაფინანსებით. დღეს ჩვენი სტუდია მოაწყო რუსთავი ორის პარტნიორმა, ივენტ კომპანია Party Lab-მა. დიდი მადლობა მათ ასეთი საზეიმო და საფინალო განწყობისთვის. ჩვენ ვთვლით, რომ შეფების ლიგის მეორე სეზონის გამარჯვებული უნდა იყოს პირველ რიგში უნივერსალური მზარეული, რომელიც ერთნაირი წარმატებით გაართვეს თავს როგორც კულინარიას, ასევე კონდიტერიას. ამიტომაც გვინდა, რომ ფინალში მოამზადოთ ორ კომპონენტიანი სეტი, რომელშიც იქნება მთავარი კერძი და დესერტი. ძალიან ნერვიულობ, მთლიან ტანში მაქვს ყველაფერი. ყველა ორგანო მაქვს გათიშული, ალბათ იმხელოდა ნერვიულობ. ესე გონია, რომ თქვენ ამ დროის განმავლობაში, რაც ჩვენთან ხართ, შეიძინეთ იმდენი უნარი და იმდენი გამოცდილება, რომ ორივე კერძს გაართვათ თავი. დანარჩენი უკვე თქვენი გემოვნების საკითხია, სრული თავისუფლება გაქვთ კონცეფციის არჩევაში და ორივე კერძის მომზადებაში. მთავარი კერძი და დესერტი. იყოს ორივე კერძი, მთავარი კერძის და დესერტის იდეალურად მომზადებული, ტექნოლოგიურად, გემოვნური თვისებებით და რაც თავია გაფორმებითაც ასე. რა თქმა უნდა, კონცეფცია მნიშვნელოვანია მით უმეტეს ფინალში და რა თქმა უნდა, ორივე კერძი, მთავარი კერძი და დესერტი უნდა შეეხამებოდეს ერთმანეთს და იდეალური ბალანსი უნდა იყოს მათ შორის და გარდამავალი ეტაპი უნდა იყოს იდეალურად შესრულებული, რომ გამაღიზიანებელი არ იყოს მთავარი კერძი და დესერტი ერთი მეორესთან. მზად ვარ ბრძოლისთვის. დღეს ჩემი მაქსიმუმი უნდა დავდო. ჩვენ შევაფასებთ თქვენი სეტის ყოველ კომპონენტს დეტალურად და ეს იქნება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფინალია და ფინალი მოითხოვს დღესასწაულს. შექმენი დღესასწაული და ჩვენ გაგვიადილდება სამუშაო და გამოვავლენთ გამარჯვებულს.
ძალიან არ დავიშურებ, რომ დღეს ეს გამარჯვება მოვიპოვა. ფინალური სეტის მოსამზადებლად გექნებათ ზუსტად 90 წუთი. სულ რაღაც საათი ნახევარი გვაშორებს შეფების ლიგის გამარჯვებულის გაგებამდე და რა თქმა უნდა, ღელვა უფრო და უფრო იმატებს. ფინალისტებო, მზად ხართ საბოლოო აკორდისთვის? დიახ, შეფ! მოემზადეთ. დრო ჩაირთო. აბა ჩვენო, წავიდა, ვсё, მიყვარხარ ლიკუ. ფინალში ვარ, ძანვრე ნერვიულობ, დღეს მთელი დღე ალამის გულია მომივარდეს. ყოველთვის აი მქონდა ის განცდა, რომ აი ფინალში თუ იქნები, უნდა გავაკეთო აჭარული კერძი. ჩემი კონცეფცია არის დღეს, რა თქმა უნდა, ისევ აჭარული, იმიტომ რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და რა უნდა გამეკეთებია, რომ ვფიქრობდი, უნდა ყოფილიყო ეს კერძები აჭარული. დღეს ჩემი კონცეფცია იქნება ერთიანი საქართველო, ოკუპირებული ტერიტორიები, აფხაზეთი და ოსეთი და გადავწყვიტე, რომ მთავარი კერძი მოვამზადო აფხაზური და დესერტი იქნება ოსური. დღეს მე ვამზადებ სინორის დესერტს, რომელსაც ექნება დაბწნილი ყველის და იოგურტის სორბე, ნიგვზის კრამბლი ექნება ასევე. მთავარი კერძი არის იახნი, ქობულეთური იახნი და ვცდილობ, რომ ყველანაირად დავანახო შეფებს, თუ ჩემი კუთხე რას ნიშნავს ჩემთვის და იმედია, რომ დღეს ყველაფერი გამომი. ეს საათნახევარი გადაწყვეტს ჩემ ბედს, გავხდები თუ არა შეფების ლიგის მეორე სეზონის გამარჯვებული. პირველ რიგში ვიწყებ დესერტის გაკეთებას. ოსებს აქვთ ქადა. ხო. და ვამზადებ ქადის ნაპის. ხო. ალუბლის ტოპინგით, იმიტომ რომ ალუბალსაც ძალიან დიდი სიხშირით იყენებენ. ხო. ასევე ვამზადებ აშვირხუ არის აფხაზური, აი დაახლოებით გებჟალის სტილშია. ხო. ცოტა განსხვავებული. ვამზადებ კიდევ ხომს. თუ აქ თუ გესმის რა ხდება რა დღეში ვარ? ნადუღის და გაწურული მაწვნის სოუსი. რა ამის ხელის კანკალს რა უყოთ? არაფერი არ მიკანკალებს საერთოდ. ძალიან კარგად ვარ. აი, შეფ, მადლობა ძალიან დიდი. აი, ნუ ნერვიულობ. არ ნერვიულობ, არა, უბრალოდ აფორიაქებული ვარ. არ, ნუ ხარ აფორიაქებული, აშუაგანდა. და ყველაფერი ძალიან კარგად უნდა მოვასწრო და შეფაქტო იმედია ჩემთან აღარ მოვა. ის გამო. ნინჯა მინდა. უნდა მოხარშო ხორცი ნინჯას საშუალებით, რომელიც მომცემს ზუსტად იმ ტექსტურას, რაც მე დღეს მჭირდება. მკერდის ნაწილს ხარშავ ნინჯას საშუალებით და ჩაძენძილი ხორცი უნდა იყოს. ეს არის ბოლო კერძები, რასაც ამ სამზარეულოში ვამზადებ და ძალიან ცოტა მაშორებს გამარჯვებამდე. ხადაც სავასხი რძე. ეხლა კარგად უნდა მოხარშო. იმედი მაქვს, დღევანდელი ჩემი კერძები იქნება ძალიან ისეთი მოსაწონი. ეხლა აქ უყვებურევ ნაღებში ჩემს ნაყის. ესთან ნიკოლაშვილი. რა ვიდე, ვაკეთე. როგორ მიდის საქმე? რა საკეთე? შემოდიან ამასობაში მზადების დროს ჩემი და დედა ჩემი ჩემთან ძალიან მომედნიერებს ეს ფაქტი, მიუხედავად იმისა, რომ გონება გათიშული მაქვს. დაო, ეს დამიჭირე ერთი წამი, რომ კარგად გამოვიღო. გადაგიჭირე. ეს დაიჭირე. ნუ მეჭუბები აღო. არა, ჩემოსი ცოცხლე. აღელვებული. ჩემი და სამზარეულოს ცოტა აგრესიულია, გვაპატიეთ. შო, ესაა. ხო, სუნი ძალიან კარგია, ფანტასტიკა. აი. მიყარხართ. მიეც ჩემი საყვარელი. აბა შეიძლება. ძალიან ოცნი. წარმატება. მადლობა და ყველაფერი ძალიან მაგრად გამო. მიყარხარ. ყველაზე მეტად. დაო, შენც მიყარხარ. იმ ხელაზე ნერვიულობ, რომ იმედია, რომ ეს ნერვიულობა არ გადაფარავს ყველაფერს. ხახუშავ ის აი ძალიან კარამელიზირებული უნდა იყოს, რომ აი საერთოდ არ იგრძნობოდეს ხახვი. ჩემი კერძი არის ძალიან ცხიმიანი და ისე უნდა იყოს დაბალანსებული გემოები, რომ აი მძიმე მისართმევი არ იყოს შეფებისთვის. დღეს ჩემს საგულშემატკივრად არის დედა ჩემი, რაც ძალიან מחარებს. ამ ხავს ეხა ასე ვაკარამელიზირებ, რომ მერე გავყო და იმას ხნა რა ხვია. ცალკე ზემოდან ხო უნდა დავამატო მერე კიდე და მოვიტოვებ, რომ დრო არ დავკარგო ყველა მაგისთვის. ხორცით შადგმული მაქვს. ყველაფერს შეძლებ შე. ძალიან მამხნევებს და მამშვიდებს. თავარკერძად რასაკეთებ? აშვირხუას ღომით
გაწურული მაწვნის და იმის რა ქვია ნადუღის соусით და აფხაზური ზეთით. აფხაზური ზეთი. აფხაზური ციცაკის ზეთით. ციცაკის ზეთია თუ აჯიკის? აჯიკის. ქაოსში ვარ, ყველაფერს მოდებული ვარ, ყველაფერს ერთდროულად ვაკეთებ. ვერაფერში ვერ გეხმარები და ნესტანდა. ჩემო პატარა, ვერ მეხმარები. ეს რა არის? მე ღომი არ. მე დაუწია იმას ბევრი. ჭადივით გაგიხდება ეს დაუწია. ჭადივით უნდა იყოს, იმიტომ რომ ვაკეთებ აფხაზებს. რა უნდა იყოს საერთოდ მე რა უნდა გავაკეთო? ნესტანდა. ხო, პაჭო. ო პაჭო. ეს ყველა ჩართული. ეს არის. ეს თემო პატარა. მოდი გახელები არ შევახე? შენი მიყვარხა. იცი. იცი. ეს რა ალოლები. იცი რა მაინტერესებს საჭაროში რატო არ რესტორანში რატო არ გთავაზობენ იახნეს? ქობულეთში იცი. მარტო ქობულეთში. და ანუ ასე თუ ისე არის გავრცელებული იქეთ ცოტა. კარგი. საქონლის მკერდისგან კეთდება, რომელიც არის ნიგზიანი. ერთი აი ხარჩოს წააგავს, მაგრამ ხარჩო არ არის ოჯახებში, სადაც იახნს აკეთებდნენ ზოგადად. დნენ რატო აღარ აკეთებენ? აკეთებენ. აი ადრე ითვლებოდა დიდარ ოჯახად. და აი ლიკუნა სუფთავაზობ დიდარი ოჯახს, აჭარელი დიდარი ოჯახის კერძებს. და სტუმრად თუ მიდიოდი მაგალითად და ვინმე იახნს დაგახვედრებ და ანუ საპატიო სტუმარი იყავ მასთვის. მოკლედ მე რო შენთან ჩაბოვა ქობულეთში გამახვედრებ იახნს. დღეს ჩემთვის ღარც საპატიო ჟიური. მთელი გონება მაქვს ჩემს კერძებზე გადატანილი ემოციურადაც ფიზიკურადაც ყველაფრით ჩართული ვარ რომ დღევანდელი სეტი შედგეს. დედა რა საინტერესო ფინალი გველოდება? ხო მიცვაგე მზადდება. ეხა კარგად ამობურიოთ ჩემს ხომს. ხომი მინდა რომ იყოს სქელი მაქსიმალურად, იმიტომ რომ მე უნდა შევწვა. ფორმაში ვათავსებ ხომს. სადაც აქამდე მოვედი, დღეს ბოლომდე ყველაფერი იდეალურად უნდა გავაკეთო, რომ რაღაცნაირად ეს შრომა დამიფასდეს. ძალიან ძლიერი კონკურენტი მაქვს და მყავს და ყოველთვის ნესტანს მივიჩნევდი ძლიერ კონკურენტად. ისეთი კერძების სახელები გავიგე და ისეთ დღეში არიან, რომ კარგია, რომ ახალს რაღაცას გავსინჯა. მე ორივემ დაამატა თავისი ხედვა ამ და ნახოთ როგორი გამოვა. და ისიც მომწონს, რომ ქართული სამზარეულო ამოირჩიეს ისეთი ტრადიციული რა. ვიწყებ ახლა კაიმაღის соусის მომზადებას. კაიმაღი არის ძალიან სქელი და ცხიმიანი. და ზოგადად აჭარლებისთვის საყვარელი და ცოტა სიფრეშისთვის და გასაცინცხლებლად ვუმატებ ლაიმის და ლიმნის ცედრას. გამხნევებენ, გამხნევებენ. დიახ, დიახ. ეს არის კაიმაღი, რომელსაც ლიმნის წვენი დავამატე. არ მომწონს, იმიტომ რომ ლაიმის წვენი დავამატე, რამაც გამოიწვია აჭრა პროდუქტის. ცოტა სიფრეშისთვის და ძალიან საშინელი აჭრელი სტრუქტურა აქვს და უეჭველი ახალი უნდა გავაკეთო თავიდან. ვიწყებ ახალის მზადებას და ვამზადებ თავიდან. უნდა მოვასწრო, კიდე кайრო кайმაღი ცოტა გადავინახე. ვიწყებ თავიდან მზადებას და იმედია რომ ყველაფერს მოვასწრე. ნერვიულობა ალბათ ცოტა ამიყოლია და იმოქმედა ჩემზე, მაგრამ რატო ვერ მივხვდი რომ ძის პროდუქტში ლიმონი არ უნდა დამემატებია? არ ვიცი. ვიწყებს ეს უზერისგან გოზენაყის მომზადებას. უბიდეთო. ეს მინდა რომ უბრალოდ იყოს დატეხილი, ამიტომ ეს შიში არ მო. ჩემი მიზანი იყო რომ მოვედი აქ ფინალში მოხვედრილიყავი და მგონია რომ გამომდის. დღეს მე ფინალში ვგავარ და მგონია რომ ძალიან კარგად მაქვს ყველაფერი. მიყვარხართ! ცოტა ნერვიულო ხარ? ხაი, ეს არის ზუსტად რომ კარგად დაგეგმო, დააორგანიზო
აბასად ვართ ახლა. ახლა ვაკეთებ ნიგვზის კრამბლს, რომელსაც გამოვიყენებ დესერტში. ნიგვზის კრამბლზე რამდენი და ცოტა დრო დაგჭირდება ჩაეტა. დიახ. ცოტა დრო დამჭირდება. შეფ პირველად ვაკეთებ კრამბლს და ვამატებ კარაქს, ფქვილს და შაქარს. ხო, ხორჩა, ბევრი არაფერი არის. მაღალ გრადუსზე მაქვს ის რა ქვია. ხუმელი. დიახ. კი, კაია. ვიყენებ ფრეკენბოკის საცხობ ქაღალდს, რომელშიც გამოვაცხობ ჩემს კრამბლს. და იმედია, რომ დროში არ დავიწვევი, ცოტა ძალიან ნერვიულობ და ეს უნდა გამოვაცხო ახლა ხუმელში. ესე. პირველად ვაცხობ და იმედია, რომ კაი გამოვა. соусы იქნება პიტნით კონდარით ციცაკით და ნიფსით წვანილებს ვამატებ ნიგოს აშვირხუას ამზადებენ ესე უბრალოდ მე დავამატე ჩემი ინტერპრეტაციით ნიგოზი იმიტომ რომ გონია რომ ძალიან ხდება აქ ახლა ვიწებ ყველის მომზადებას ყველი არის იდეალურად აი ხო ასე ყველი გამოვწელე და ეხა მოსვენ. გაგისინჯა. ზიან. ხო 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 რა მიყვარს. ხო, ეხლა უნდა გავაკეთო ეს კანტი. შუაში იქნება შაშხის ნამწვარში, შემწვარებამ. ხო ძალიან პატარა მოუჭერი, მაგრამ არა უშო. კანტები გავაკეთე, ეხლა უკვე გადავალ соусе და ხორცს. უცებ ვიყურები ღუმელში და ვხედავ რა ჩემი კრამბლი არის დამწვარი. აუ კრამბლი დაიწვა. დარჩენილია სულ რაღაც 15 წუთი და არ ვიცი რა უნდა ვქნა. თუ არ დაიწვა, არ ვიცი. ნიგოზიც თვითონ მოქიფერისა და იმედია რომ არ დამწვარი. იმედია გადავარჩე. ცოტა გვერდები აქვს მომწვარი და მაგას გულს გამოვიყენებ, იმიტომ რომ ეხა ამის თავიდან გაკეთების დრო აღარ არის. და ვფიქრობ, რომ ეს კრამბლი გადავარჩინო და იშუაგული რაც არა აქვს დამწვარი, ის გამოვიყენო და ეგ გავიტანო შეფერთან. აბა რა ხდება მანდ? ცოტა მიმეწვა რა. და გადარჩება თუ ვერა? შუაგული კაია. არა. შეფკეთი სინჯავს კრამბს და დამწვარია. ახო იცი დამწვარია. და ამ მომენტში ვფიქრობ, რომ აუცილებლად თავიდან ახალი კრამბლი უნდა გავაკეთო. მოასწრება მი გაკეთებას. კრამბლი უნდა გავაკეთო თავიდან ეს დამწვარია საერთოდ არ ივარგე. მიკუნა რა მოგახმარო. და რო არ გავალღო караკი და ისე რო დავაჩოპერო იზავს? არ იზავს, კი, არა უშავს. არფის არ მოვალ. უბრალოდ კარგად უნდა ერთნაირი მასა უნდა იყოს რა. იკუნა წყალი. მადლობა. აი აქ ნახეს ყალს გაგდება, რა მე ახაც ხედი. და დაასრულო კონსულტაცია არის? ჩემი ნაღდი შეფი. რამე ხარ მჩება ახლა ეს მზადარი, იახნისოუსი მზადარი, მჯავე გაკეთებული მაქვს, ამას ვაჩიფსე. ახლა ნაყინის გაკეთებას დავიწყებ. ახლა ვიწყებ ნაყინის გაკეთებას. აუ, რატო არ მაგდება მართლა? ნაყინი ჩემ დესერტში ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტია, იმიტომ რომ ქადა არის იდეაში მათი და ქადის ნაყინი უნდა იყოს იდეალურზე იდეალური. და ვასხავ აზოტს და არ მაგდება, არ მომყვება, გაიკეთა კრისტალები. ძალიან მიეწება. არ კეთდება. აუ, ძალიან იმას მექნა გვერდები. ეხა ეს არ გამიფუჭრეს, თავს მოვიყვა. ეს ნაყინი რომ არ გამოვიდეს დღეს, ჩათვალეთ რომ დღევანდელი დღე ჩამივარ და იმიტომ რომ არის მთავარი კომპონენტი ქადის ნაყინი. აუ, არ მაგდება ნაყინი. ვაკეთებ ჩვენთან ეძახიან დაწნილი ყველის ნაყინს. უფრო სორბეტია. სინჯე. ჰმ. დავამატო ცოტა კიდე თუ არ უნდა? მოდის დედა ჩემი ყველაფერში მეხმარება. და მის ხიდან ნელა აღონთ.
ნელა ორი წამი გააჩერე. მიდი. შედარჩა. არა უშო, ჩასხი. აი გააჩერე. ჩასხი. ჩასხი, ჩასხი. ეს რო არ გამაგრძეს, არ ჩათვალეთ რომ ჩამივარდა დესერტი. გოგო, ეს გაგილღვება რა, არ გამაგრძეს, ჭირ გაშარე. რას ნერვიულობ ხო? ხელით არ გამომძიოდა და ამიტომ კომბაინით გადავწყვიტე რომ მოვამზადო. იმედია ეხლა კარგად გამაგრდება. ჯერ არ იკურება და იმედია რომ გადა. ორი წამი გააჩერე. ხა უკვე იწებს. ხა ჩამიმატა ეგეც. ეხა გავსინჯავ გემოს. ცოტაკენ. ნახე, ცოტაკენ. ხო кайა, кайა. აი სულ კონსადორი და მართლა ძალიან. მე დაფიქე. თუაში იქნება ხომი და ხორცი. მოგიტანა. მას უნდა ძალიან დიდი სიფრთხილე. ეხა ვიწყებ უკვე ხორცის მომზადებას. ეს არის უმაჩებელი ხორცი. რომელსაც აფხაზები წვავენ და გამომიგზავნეს აფხაზეთიდან და ძალიან გამახარეს. ბოლოს აი ამის ნამწვარს გავასხავ ხომთან და ხომში ჩევა ეს არომატები. ვიცი რომ დღეს შეფები მაქსიმალურად მკაცრად და დეტალურად შეგვიფასებენ ყველაფერს, რადგან ფინალია და არ დაგვინდობენ. დარჩა გოგოებო 10 წუთი, 10 წუთი გაშორებთ გამარჯვებამდე და შვეიცარიამდეც. ესე ახლო შვეიცარია თქვენამდე არასდროს არ ყოფილა და არც ერთ შეცდომას არ გაპატიებთ. დაწყებული სუფთა მაგიდიდან დამთავრებული იდეალურად შესრულებულ კერძებამდე. გემოებიც იდეალურად უნდა იყოს დაბალანსებული და ვიზუალიც. ხორცი მოიხარშა. ხორცი ამაქვს ნინჯადან და ზუსტად ის კონსისტენცია აქვს და იმ დონეზე არის მოხარშული, რაც დღეს მე ვჭირდება. ხორცი მოიხარშა. არ გახარშა, ისე გინდა რომ ისე მოიხარშა, როგორც შენ გინდა. ხო, აი ძენძემ. ვამატებ ბულიონს. რო ეხა ის წამოდუღდეს. ხორცი ეხა დავძენძავ, ტაფაზე მოვიყვან კარაქთან. ერთად დავამატებ. ცოტა ხმელსუნელებს. აბა, მოვიდა ჩემი. ხა, რა ხდება? აი მე რა სუნებია? ყველაფერი გამოვაწარე, მიდი გასინჯა ყველა. რა, სად არის ყველა? აი. ეს ყველა უნდა გაგაშინო. რითი როგორ გოგცინე? აი ესე გადაკეცე. აი ესე გადაკეცე. მე რა სუნია ხო? გადაკეცე და ესე შეჭამე. აია. ეხა მოდი. აი მე ღმერთო რა გემრიელია. ყველა ვარ ჩვენთან. ძალიან მაგარი ხარ, არ ინერვიულო. ყველაფერი ხარ ძალიან მაგრა. მიყვარს ხარ? ვა, კოცნი. რა? ოჩი პაჭეჭუ. ეს ჩავაგდე ხა ეს ნიგოზის ბურთულა, ეს ხა ჩაიშლება, თავისით შესქელდება. ეს გუნდა რომელიც უნდა ჩაიშალოს. დიახ, შეფ, ეს გუნდა რომელიც უნდა ჩაიშალოს თავისით. დარჩა 1 წუთი. და ვიწყებ სერვირებას. ეშველა მას და გამარგორი გამოვიდა. ძალიან კაი გამომივიდა, ეხა ეს. კიდე კაი თავიდან გავაკეთე და დაუჯერე შეფ ქეთის. 10, 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, ელები მალა. შეფების ლიგის მეორე სეზონის გამარჯვებული გახდა. რეკლამის შემდეგ ნახავთ. ნესტანი თუ ლიკონა, ნესტანი თუ ლიკონა. ახლა ჩვენ დავაგემოვნებთ ორივეს მიერ მომზადებულ სეტს და გამოვაგვლენთ გამარჯვებულს. პირველი იქნება ნესტანი, შენი საფინალო სეტი მაგიდასთან.
გავდივარ შეფებთან, გამაქვს ჩემი ულამაზესი მთავარი კერძი და დესერტი. Ნესტან, რა კონცეფცია აქვს შენ სეც და რა მოამზადე მოგვიყევით? ესე იგი, დღევანდელი ჩემი კონცეფცია არის ერთიანი საქართველო, აფხაზეთი და სამაჩაბლო. გადავწყვიტე, რომ მომეძიებინა მათი კერძები და ჩემი ინტერპრეტაციებით უკვე გადმომეტანა თქვენთვის. მთავარი კერძი არის აფხაზურად მობზადებული, მაქვს გამოყენებული აფხაზური ხორცი, აშვირხუა ეგრეთ წოდებული და უკვე ჩემით გადავწყვიტე, რომ დამემატებინა ნიგოზი. ასე არის ნადუღის და მაწვნის სოუსი, რომელსაც დავამატე ჩვეულებრივი ინგრედიენტების გარდა, ზოგადი ინგრედიენტების გარდა, ქონდარი და აქაც მაქვს ნიგოზი გამოყენებული. მაქვს ღომი, რომელიც არის შებოლილი ხორცის ნამწვავში შემწვარი, გაფიცხებული, ესე რომ ვთქვათ. გონია, რომ ყველაფერი ერთმანეთს უხდება და მგონია, რომ საერთოდ და მაქვს აჯიკის ზეთი, ასევე აფხაზურის გამოყენებული, რომელსაც აქვს დამატებული შებოლილი წიწაკა. რაც შეეხება დესერტს, ბევრი ვარკვია, ესე რომ ვთქვათ, რა აქვთ ოსეთში ისეთი განსხვავებული დესერტი, რომ მომემზადებინა და როგორც გავარკვია, აქვთ თავიანთი ქადა, რომელსაც ეძახიან ასფურცელას და გადავწყვიტე იქიდან გამომდინარე, რომ დრო არ დამრჩებოდა, არ მექნებოდა ამდენი, რომ ის ქადა მომემზადებინა. გადავწყვიტე, რომ მომემზადებინა ქადის ნაყინი ალუბლის ტოპინგით, ალუბალსაც ძალიან დიდი სიხშირით იყენებენ და მზესუმზირის გოზინაკით. გონია, რომ თან ეს ნაყინი და ალუბალი ერთმანეთს ძალიან მოუხდება, დააბალანსებს და ცნობილი, რა თქმა უნდა, ისევ ისმის და ვხედავ, რომ აქვს ძალიან ბედნიერი სახე. ესე იგი, საქმე რაში არის, იცი? უბრალოდ ჩაწერაზე რო ვარ და გადაცემას რო ვიღებთ, მაგიტო გავჩერდი, თორე სავსო არ მოპირებდი გაჩერებას. ძალიან გემრიელად დავწამა და გავაგრძელე. არაჩვეულებრივი გემოსი აქვს. ყველაფერი შეიძლება კონცეფცია მომწონს ძალიან. ან მე თებში როგორ გამოიყურება, ესე ძალიან. ერთადერთი შემჩნევა რაც შეიძლება რომ მქონდეს, უბრალოდ უზარმაზარია ერთი ადამიანი. იმის მეღოდო მე კი მყავს ჭამა და ძალიან გემრიელად ჭამ და ბევრს, მაგრამ მაინც ძალიან დიდი არის. ეს არის გამშრალი ხორცი, რომელიც არ არის ძალიან გამომშრალი, უბრალოდ გამშრალი ხორცია, რომელიც აბსოლუტურად, ესე იგი, გაუწევს ყველანაირ კონკურენციას, აი ესეთ ხომთან ერთად, აი კუპატი და რაღაცეებს ჭამ ხომთან ერთად. ესეც არანაკლები ნებად გემრიელი, აჯიკა ფანტასტიკური და ეს ყველაფერი ერთმანეთს ძალიან მიხვდება. ხომი და გებჟალია და ხორცი და ეს საერთოდ ცეტი არის, ნუ რა ვიცი, ძალიან გამართული, ლამაზი და გადასარევი. და დესერტი არის გულის გასაჩერებელი. ოი, მე ძალიან. ზირა, აი ამ ეს ყველაფერი მომეწონა, ძალიან გემრიელია, გული არ გამჩერებია. ესე იგი, სტრუქტურა ნაყინს აქვს გასაგიჟებელი. კი, ცოტა წელუადობა მისცა და ეგ არაჩვეულებრივი და აი ნახე, აი ეს ყველაფერი არის არაჩვეულებრივი. ეს ალუბლის ტოპინგი. გულის გასაჩერებელი და აბალანსებს ამ ქადის გემოს და სიტკბოს და კიდე ეს მზესუმზირის გოზინაყი საერთოდ ყუიდან შესაძლებელი. ეს შეფასება ძალიან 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 ბევრს ნიშნავს ჩემთვის. ერთმანეთს შეეხამება ერთადერთი პრობლემა მაგ შენთან, რისი, იცი, რომ ეს უზარმაზარია. ანუ ერთი ადამიანისთვის არის ეს თუ მოიტან გასაყოფად. ეხლა ეს რომ მოგეტანა გასაყოფად, აი ესეთი კერძი გასაყოფად, მე ბატონო ზაზამ. ეგ ღომი ვიღასთან უნდა გაიყო, რავი.
ნუ დაავადო ჩემთვის. არა, ხომი კი არის ერთი კაცის პორცია, მაგრამ ნუ უბრალოდ ძალიან მსუყე არის ყველაფერი და ბევრია რა. და აი ნუ აი ეს. მე დაეყოფა რა, ხომი ვერ გავიგე ხარ. მოკლედ ბევრია, მაგრამ ძალიან გემრიელი და აიცი რა, ახლებურია რაც მე მომწონს. ანუ ჩემთვის ახლებურია, როცა ეს პირველ ჭამე ესეთი ხორცი ფართულად შეგდო. შეფქეთის ძალიან მოწონს ნესტანის კედები, ერთადერთი შენიშვნა აქვს, რომ უბრალოდ დიდი პორცია არის. ნესტან პირველ რიგში გიწონებ კონცეფციას და ხედვას, რა ხედვაც შენ ქონდა. რეალურად რაც ყოველას გვტკივა ქართველებს, ის ყველაფერი შენ გააერთიანე და მსგავსი კონცეფცია ყოველთვის გულთან ახლოს მისატანია. რაც შეეხება აშვირხუას, მიხარია, რომ თანდათან შემოდის აფხაზური კერძები ქართულ გასტრონომიაში და ცდილობენ მის სახლებურად წარდგენას. ერთ-ერთი ვერსია შეწარმოგვიდგინე, აფხაზური ხორცი კაი კონცეფციის ნაწილი არის, იმიტომ რომ ეს ხორცი აფხაზეთში შეიძლება შეიბოლოს და კახეთშიც, მაგრამ კაია, რომ ეს ნიშანი დაიჭირე, რომ აფხაზურად აფხაზეთშია შემოვლილი და კონცეფციას ძალიან მოუხდა და გემოზე ძალიან კარგია. რაც შეეხება დანარჩენ კომპონენტებს და ტექნიკურად შესრულებული არის კარგად და გემოზეც არის შესანიშნავი. ამას დიდი სიამოვნებით მივირთმევდი, სამი კაცის თუ არის მე მოერეოდი რა. ძალიან მიხარია ავთო შენ მაგივრა და შენ ამას მოერეოდი. რაც შეეხება დესერტს, ისიც ძალიან მიხარია, რომ მიხვედი უკვე მაგ ეტაპამდე, მაგ ლეველამდე, ასე ვთქვათ, რომ შეგიძლია მსგავსი დესერტის მომზადება. ტექნიკურად სირთულე კი ბევრი არა აქ, თავარი ناقინია და მისი მომზადება სწორად, როგორც ქეთიმ გაჩვენა და აღნიშნა, რომ წელვადი უნდა იყოს და სტრუქტურა შენარჩუნებული უნდა ქონდეს. და დანარჩენი, რაც შეეხება ამ დესერტის ირგვლივ თუ ვისაუბრებთ, ყველა დანარჩენი კომპონენტი, ზესუმზირის გოზინა, ალუბალი და ეს ناقინი და პიტნაც ხო ერთმანეთში კარგად ერწყმის. ასე რომ მიხარია, რომ ამ ლეველამდე ახვედი და რაღაცა ისწავლე, ბევრი რაღაცა ისწავლე შეფერის. შეფ, მადლობა ძალიან დიდი. Thank you. ძალიან მიხარია, რომ შეფ ავთომს განაც რაღაცნაირად ბოლომდე დადებითი მოვისმინე. მოკლედ აი აგიწყე შენი კომპოზიცია ერთ ჩანგალზე. რა თქმა უნდა, თუ გამარჯვებ და შვეიცარიაში დაგიხვეწავენ პრეზენტაციას, ცოტა ვიზუალური მაკლდა. ძალიან რთული თემა იყო. და თავიდან პირველ ხედვაში მაინც ესეთი რაღაცა აქ, რომ რაღაც ძალიან ძიმე კერძია. აი სიმძიმის ფაქტორი იყო ჩემთან, რომ კერძი არის ძიმე. მაგრამ გასინჯვის მომენტში ძალიან დაბალანსებული არის ყველაფერი. აი ავკენზე ერთ იმაზე ცალცალკე ყველა კომპონენტი გავსინჯე, ერთმანეთს ყველა ცალცალკეც რო შევჭამოთ, ესე იგი ძალიან შეეხამება. ოჩახ ერთობლივად გემრიელია, ყველაფერი დაბალანსებულია. ყურადღებით უსმენ ნესტანის შეფასებას და იმედია, რომ ჩემი კერძი უკეთეს შეფასებას მიიღებს. დესერტში რო გადმოვიდეთ, ძალიან კარგი ტექსტურა არის ناقინისათვის, წინვალეთ გამოვიდა. აქ მე მგონი შეფების ლიგამდე ესე ناقინ შენ ვერ აკეთებდი. ოდნავ ნაკლებ ალუბალს მივცემდი. აი ოდნავ აი ზომების და პროპორციების ამბავში დახვეწა, მაგრამ თავი რა არის, შაქრიანობა კარგია. აი ეს თხილის ესა ზესუმზირის გოზინაკმა დახატა, ტექსტურები სხვადასხვანაირია. დღესასწაული შედგა შენგან. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ამაზე კარგი რა უნდა მოვისმინო ფინალში. ნესტან შენ შეგიძლია დაუბრუნდე შენა. მადლობა. ძალიან ბედნიერი გახარებული და ამაყი ვუბრუნდები ჩემს ადგილს. ესე არ უმუშავია საერთოდ ეს და სახალხო. კი, აი როგორ იცი რა, აი რაღაც სადიპლომო დაიცვა. კი, ნამდვილად დაიცვა. გადაცემის გენერალური სპონსორია BHMS უნივერსიტეტის კულინარიის აკადემია. ისწავლე შვეიცარიაში დარგის ექსპერტებთან უმაღლესი სტანდარტით. გადაცემის სპონსორია ტკბილი ქვეყანა. იცხოვრეთ ტკბილად, ტკბილ ქვეყანასთან ერთად. და ბოლოს ლიკუნა.
შენი საფინალო სეტი მაგიდასთან. დადგა ჩემით, რომ გავდივარ, ნერვიულობ. ფეი ხვაც ყვავილობა. თვეებში. და ძალიან რთული ფინალი გველის. გული მაგ დანაჩქარებული და ლამის ამომივარდეს საგულიდან. აბა ჩემო საყვარელო გოგო, მოყევი ყველაფერი. რა კონცეფციაა, როგორ მოამზადე, მოასწარი ვერ მოასწარი და საერთოდ რა ხდებოდი? იქიდან გამომდინარე, რომ ფინალია და მნიშვნელოვანი ნაწილია დღეს. შესაბამისად, ჩემ თავს მივეც იმის უფლება, რომ კიდევ ერთხელ მეჩვენებინა თქვენთვის აჭარული კერძები, რადგან ამ დროის განმავლობაში თქვენ გვაკვირდებოდით, თუ როგორ ვიზრდებოდით ეტაპობრივად, როგორ ვიწყებდით მუშაობის პროცესს. შესაბამისად, ჩემი საწყისი არის აჭარა და ამიტომ გადავწყვიტე თქვენამდე მომეტანა აჭარული ძირძველი კერძები, რომელიც არის მოდერნიზებული და გაგეგოთ თუ რას ნიშნავს აჭარა ჩემთვის. მთავარი კერძი არის იახნი, ქობულეთური იახნი, რომელსაც აქვს კაიმაღის სოუსი და კეჟერა ფხლის მჟავე მარინადი და კეჟერა ფხლის ჩიფსები. ასევე მისადევნებლად არის არაყი, რომელშიც არის ფეიხოას წვენი, იმიტომ რომ დესერტზე გადავდივართ ცოტა ფეიხოას გემოებით. სინორი არის დაბწნილი ყველის სორბეტით. პორტოხალი არის ჭაჭაში დამთვრალი, ასე ვთქვათ, და ნიგვზის კრამბლი აქვს, რომელიც პირველ ცდაზე არ გამომივიდა და ცოტა დამეწვა და ახალი გავაკეთე. და ასევე ჩემი ეზოს ფეიხოას ყვავილები მოგიტანეთ. დეკორაციის. მიჭმევა ფეიხოს ყვავილი? არასდროს არ მიჭამი, მაგრამ წესიცი. და ფეიხოას კომპოტი, რომელიც პირდაპირ რეისით ჩამოვიტანეთ ქობულეთ. ესე იგი, რამე რომ განახო ამ ძირითად კერძზე არაფერი არ დარჩა, ამიტომ ვერფს ვერ განახე. ბოლომდე, ესე იგი, მივირთვი. ჩემი ძირითადი კერძი შეფქეთი ბოლომდე მიირთვა. რაც ძალიან מחარებს. აბსოლუტურად დაბალანსებული. ძალიან გემრიელი, ახლებური. ეს კაიმაღით იმას ქენი ხო და ძალიან უხდება ამ ნიგოს და იახნის. ერთადერთი რაც მომეჩვენა, აი ეს კეჟერა ფხარის ჩიფსები. ოდნავ გადამარი, აი რაღაცნაირ ცოტა ზედმეტ მარილიანობას ძენს მთლიან კერძს და აი ეს ჩიფსები, კეჟერა ფხალს ქონია გულის ფორმის ტარო, არც ვიცოდი და აგერ ეს ჩიფსები არის, რომელიც ესე არაჩვეულებრივად გაკეთებულია, უბრალოდ მარილი მოგივიდა, ალბათ ღელვაში ცოტა მეტი და იცი რა, რვადებ, აი გიკარგა დისბალანს აკეთებს კერძისას. დანარჩენი, ნუ პირველ ჭამე, დიდი მადლობა ამისთვის, ძალიან გემრიელად მივიდა, შეხედე რომ ბოლომდე მორჩი. მოკლედ ყოჩახი გოგო ხარ. რა შეეხება დესერტს იახნიდან ამაზე გადასვლა არის რაღაცა ფეირვერკის განცდა, იმიტომ რომ აი აქედან ამაზე რომ გადადიხარ, აბსოლუტურად ახალი გემოები გეხსნება რა, რაღაც არაჩეულ. ზუსტად ჩანაფიქში მქონდა მეც ეს, რომ სასიამოვნო გადასვლა ყოფილიყო და ის სიმძიმე რაც მთავარ კერძს აქვს, გაენეიტრალებინა დესერტს.
ეს მარტო დესერტი კი არ არის. ამისგან ეს შეიძლება სტარტერიც იყოს. იმიტომ რომ არ უბრალოდ გულის გასაჩერებს. შეიძლება ეს მარილიანობა რაღაცა განსაკუთრებულ პეცს ძენს. ეს ვიცრო ფრამბლი დაგეწერა, სწორე ქენი მეორე, იმიტომ რომ აბსოლუტურად საშინელება იქნება და ის ფრამბლი რო გამოგეყერე რო ყოჩახშენო. საათნახევარში კიდე მეორე ფრამბლი ცუცხად არ მოდუნდი და შეაგდე და გააკეთე და საერთოდ მოკლედ აღრთოვანებული აბსოლუტურად დაბალანსებული არის ყველაფერი ერთადერთი ცოტა დამაკლდა სორბეტი დამაკლდა ცოტა მეტი გაკ კრამბლი და ნაკლები ცოტა მეც მოვისურვებდი აი ნახე აი კრამბლი დამჩანახევარი და სორბეტი თითქმის გამithავდა უბრალოდ მარა ნუ აი ამას მოვიწურე სრულიად შესაძლებელი დესერტი არის და დიდი მადლობა. ეს ისეთი კერძია, რასაც ხშირად შეუკვეთავ მე რესტორანს. აი, რომ მივალ, გამახსენდება და მომინდება, რომ ეს შევჭამ. ამიტომ შენ გილოცო. მადლობა. მადლობა თქვენ. გაგიმარჯოთ, გოგოებო. ლიკუნა მიხარია, რომ კონცეფციის ორი ტურია უკვე ის ნაწილი აირჩიე, რომელიც შენ ფესვებთანაა დაკავშირებული და მინდა თამამად გითხრა, სამზარეულოში მუშაობ და ეს არის წინაპირობა იმისა, რომ შენ შეძლო და დიდი შეფი გამოხვიდე და მგონია, რომ შეფების ლიგამ ეს გაპოვნინა ზუსტად, რომ კონცეფცია ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც შეფად ყალიბდები. რაც შეეხება იახნს ძალიან გარისკე ფინალისტვის, ვფიქრობ, ორივე კერძით ძალიან გარისკე და ბეწვის ხიდზე გადიხარ ეხლა. მაგრამ ვინც არის გავს ის არსვავ შამპანურს. და შეფ, გავიარე ამ ბეწვის ხიდზე. შემიძლია ვთქვა, რომ ბეწვის ხიდზე მშვიდობით გაიარე და არ დასველებულ ხარ, ასე ვთქვა. თავარმა კერძმა გაამართლა. ძალიან რთული არის, როდესაც იახლში ნიგვზის სოუში, ასე ვთქვათ, შეკავს სხვადასხვა სტრუქტურები, მაგრამ იცი რა არის, შენ თამამად შეგიძლია, როცა შენი რესტორანი გექნება, რომ ამით ამ კერძით იამაყო. ეს იყოს წინაპირობა იმისა, რომ შენ თავდაჯერებული გახდე იმაში, რომ შენ კარგი შეფი შეიძლება გამოხვიდე, თუ ასე გააგზელებ. რაც შეეხება დესერტს, აქაც ბეწვის ხიძი, აი სად გაწყდებოდა ეგ ბეწვი, არ ვიცი, იმიტომ რომ ესაა დესერტი და მოლოდინი ჩვენს დესერტის უფრო სიტყვოსკენ ქონდა. მაგრამ ქეთი მას სწორად აღნიშნა, როდესაც მსგავსი, ასე ვთქვათ, მძიმე კერძიდან გადადიხარ დესერტზე, ამ დესერტმა უფრო შეგვიმსუბუქა საქმე და აღარ დაგვამძიმა და დაბწნილი ყველის სორბემ და მისმა მარილიანობამ ეს მძიმე კერძის სიმძიმე მეპირადად გამინეიტრალა, მოუხდა ფორთოხლის ლებნები, რომელიც დამარინადებული ქონდა. ოდნა ვისურვებდი, რომ ეს ფორთოხალი უფრო მეტი ყოფილიყო. საერთო ჯამში დესერტი შედგა და მიხარია, რომ ამ ბეწვის ხიძზე გავლით, შენ მშრალად გადახვედი მეორე ნაპირზე, თორე აი არ ვიცი, ყოჩახ. და მინდა მივმართო მაყურებლებს, რომლებიც აჭარიდან, ქობულეთიდან გვიყურებენ, რომ შენ შეძელი საამაყო ქობულეთური კერძების გაკეთება, ასე რომ შენ თუნდაც იამაყო. ლიკუნა, სადღესასწაულო საფინალო კერძი ვიზუალურად რომ დავინახე, ძალიან გამიხარდა. დაბალანსებული იყო ფეხოს კომპოტიც, араყიც, ფერები სადღესასწაულო გადასარევი. ოდნავ გვაკლდა ამის რაოდენობა. აი ძალიან გემრიელი არის. შეფზაზას დაკლდა ცოტა კაიმაღის სოუსი, რომელიც ფიქრობ, რომ უფრო მეტი უნდა დამეტო. ცხიმიანობის დაბალანსებას მოითხოვდა და იკარგება ამ მასაში. მარილიანი არის ძალიან და ამანაც ოდნავ აი ეს მარილისკენ წამიყვანა. თვითონ ხორცის ნაჭრებს ვისურვებდი, რომ უფრო ნაკლებად ნეიტრალური ყოფილიყვნენ და რაღაც გემოქონოდათ აყვანილი. როდესაც კერძზე წარმოდგენილი არის დესერტში თავისი ნაწილები, თავიდანვე მინდა თქვა, რომ ერთად გადასარევი იყო. ფანტასტიკური. აი სამა. მაგრამ ამ დროს, როდესაც მომხმარებელმა არ უნდა გასინჯოს ცალკე რომელიმე ინგრედიენტი, აი თავიდან რომ ნაყინი გავსინჯე, მარტო შემაშფოთა. და მეთქი რა არის და ამიტომ ეს ნაყინი უნდა ედოს ზევიდან იმ დანარჩენ ნაწილს, რომ არ მოხდეს ის, რაც
მე მომივიდა პირველი შეგრძნება, მაგრამ საერთო ჯამში დღესასწაული შენ გამიკეთე. დიდი მადლობა შენი აქ ყოფნით, შენი ამ გამოცდილებით და ძალიან გამაჯავრეთ ორივე, რომ ახლა ჩვენ ისევ რთულ სიტუაციაში ვართ. როგორ რა გადაწყვეტილება მივიღოთ? ლიკუნას შეფასებებითაც ხვდები, რომ ძალიან გავთანაბრდით რაღაცნაირად და ძალიან რთული გადაწყვეტილების წინაშე დგებიან შეხები. მადლობა, თქვენ დღესასწაული გააკეთეთ დღეს. ლიკუნა, დაუბრუნდი. დიდი მადლობა შენად. რაშვებით აკონ? რთული ფინალი. რთული ფინალი. ორივე კონკურსანტმა ფინალში რაღაც დღესასწაული სიახლე ორივეს ჰქონდა. ეხლა ყველა წრილმანი უნდა გავიაროთ და ამის მიხედვით მივიღოთ გადაწყვეტილება. გადაცემის სპონსორია ფრეკენბოკი. შენს ხელშია ყველაზე მნიშვნელოვანი, საიმედო, სათუთი და მზრუნველი. ფრეკენბოკი, ოჯახზე ზრუნვა შენს ხელშია. ჩვენ უკვე დავაგემოვნეთ ორივე ფინალისტის სეტი და სულ მალე გავიგებთ, რომელი გახდება შეფების ლიგის მეორე სეზონის გამარჯვებული. დადგა ის სანატრელი ფინალი, რომელსაც სამი თვის განმავლობაში აველოდები. ნესტან და ლიკუნა. ჩემო საყვარელო გოგოებო და საამაყო გოგოებო, თქვენ შორის დღეს ერთ-ერთი გამარჯვებული. ნესტანი თუ ლიკუნა, ნესტანი თუ ლიკუნა. ამასობაში ძალიან სასიხარულო და კარგი სიახლე გვაქვს შეფების ლიგის მაყურებლისთვის. სულ მალე იწყება შეფების ლიგის მესამე სეზონის კასტინგი. და მოგიწოდებთ, რომ გამოაგზავნოთ ყველა, მოგწეროთ ჩვენ Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე და შეავსოთ აპლიკაცია. სანამ გამარჯვებულს დავასახელებ, სტუდიაში უნდა მოუხმოთ შეფების ლიგის სპონსორებს, რომლებსაც განსაკუთრებული საჩუქრები აქვთ ჩვენი მონაწილეებისთვის. კორპორაცია ბიოსფეროს წარმომადგენელი საქართველოში, რომელიც წარმოადგენს კორპორაციის ერთ-ერთ ბრენდ ფრეკენბოქს, წარმომადგენელი მიხეილ გერგედავა. მოგესალმებით ყველას. ძალიან მაგარი და ძალიან ლამაზი პროექტი შექმნისთვის კიდევ ერთხელ მოუხდი მადლობა ორგანიზატორებს, მადლობა ჟიურის, მადლობა თქვენ. ძალიან მოხარულები ვართ, რომ ფრეკენბოკი მონაწილეობას ღებულობს აი ამ სილამაზების შექმნაში, თითოეული კერძის, თითოეული თქვენი ფანტაზიის გარდაქმნაში, რომ მივიდეს ჟიურიმდე ესე ლამაზად და ამ ყველაფერი სილამაზის შექმნისთვის დიდი მადლობა თქვენ და მადლობა ყველას აბსოლუტურად. რაც შეეხება ეხლა პრიზს, ასე ვთქვა, ტრადიციულად წინა სეზონიდან გამომდინარეობთ გვახსოვს ფრეკენბოკი მეორე ადგილოსანს აჯილდოვებს ორკაციანის საგზურით. ფინალი ძალიან მაგარია, თო ფინალში არ გვინდა რომ იყოს დამარცხებულიც. ამიტომ შევცდილობთ რომ მოტივაცია ქონდეს მეორე ადგილსაც ამ ყველაფერში. ბრენდ ნინჯას ოფიციალური დისტრიბუტორის, კომპანია ჯეოტექ დისტრიბუციის კომერციული მენეჯერი თამარ გოგოხია. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მინდა გადავუხადო ტელეკომპანია რუსთავიორს ამ არაჩვეულებრივი პროექტისთვის. ვულოცავ მონაწილეებს და ჩვენს ჟიურის ამ სეზონის წარმატებით დასრულებას. ბრენდი ნინჯას სახელით მოხარული ვართ, რომ მთელი სეზონის განმავლობაში იყენებდით ჩვენს ინოვაციურ ტექნიკას თუ ჭკვიან ტექნიკას და ბრენდი ნინჯა ბრენდი ნინჯა რჩეულს გადასცემს 2024 წლის ტოპ გაყიდვა ეზოს გრილს. ბრენდი ნინჯას რჩეულია ინდირა. Thank you.
მოხარული ვართ ბრენდი ნინჯას სახელით, რომ ჩვენი ტექნიკის ოჯახს შემოუერთდნენ ასეთი არაჩვეულებრივი შეფები და ბრენდი ნინჯა სამივე შეფს გადასცემს ეზოს გრილს. BHMS უნივერსიტეტის ოფიციალური პარტნიორის განათლების ცენტრ ლიფის წარმომადგენელი ანუკი ჯუღელი. მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ ამ წარმატებულ შედეგს ყველა თქვენგანს. როგორც იცით, პროექტის გენერალური სპონსორი არის სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტი სტუმართმასპინძლობის დარგში, ეს არის BHMS-ის კულინარიის აკადემია შვეიცარიიდან. მათთვის დიდი პატივია იყვნენ პროექტის სპონსორები და ვიმედოვნებთ სამომავლოდ მეტი ქართველი შეფი მოახერხებს და გაემგზავრება მათ აკადემიაში კვალიფიკაციის ასამაღლებლად. BHMS-ის უნივერსიტეტმა განსაკუთრებული საჩუქარი დააწესა პროექტის გამარჯვებულისთვის და ჩვენ განათლების ცენტრი ლიფი, როგორც მათი ოფიციალური წარმომადგენლები საქართველოში, მოხავლები ვართ დღეს ეს პრიზი გადავცეთ გამარჯვებულს. და პრიზი არის სრულად დაფინანსებული კონდიტერიის შესასწავლის 3-თვიანი სასერტიფიკატო კურსი დარგის წამყვან სპეციალისტებთან BHMS-ის კამპუსზე შვეიცარიაში. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სპონსორებს და მეორე ადგილზე გასულისათვის მეც მაქვს პატარა საჩუქარი. ეს არის DGF საკონდიტრო საბაზო კურსი თბილისში, რომელიც არის ჩვენი წამყვანი სპეციალისტების და რომელიც დამთავრდება დიდი ესტეფანის ფრანგიშ ნაყინის მეტრის მაისტერ კლასით, რომელზეც ორივეს გეპატიჟებით. და ეს მოხდება 7-8 ივლისს. დიდი ესტეფანი არის საფრანგეთის ნაყინთა ასოციაციის პრეზიდენტი და არის მოფი, რომელიც 4 წელიწადში ერთხელ იღებენ ესეთ ტიტულებს გვესტუმრებენ. ესე იგი, მართ არ ვიცი, მე ასეჯერ გეუბნებით ორივეს, არაჩვეულებრივი გოგოები ხართ, მე ამაყებარო ესეთი გოგოები ხართ, მიხარია რომ თქვენთან ერთად ვიყავი ამდენი ხანი, იმის გარდა რომ ნიჭიერები ხართ და არაჩვეულები კიდე ადამიანები ხართ, ძალიან გაგვიჭირდა დღეს არჩევა, იმიტომ რომ ნამდვილად რაღაც თანაბარი სარნაბრძოლი ბრძოლა იყო. მოკლედ, რაც არ უნდა იყოს, ორივე გოგოებო არაჩვეულებრივებო და ადასარებებო. დიდი მადლობა. ისეთი შეფასებები გვაქვს მეც და ნესტანს, ვერ ხვდები ვინ შეიძლება იყოს გამარჯვებული. გოგოებო, მიხარია რომ თქვენ ხედავთ ფინალში, ჩათვალეთ რომ ორივენი გამარჯვებულები ხართ, იმიტომ ხართ შეფების ლიგის ფინალში. ბევრი რამ ისწავლეთ, გაიზარდეთ და აქვე მინდა გითხრათ დღევანდელი თქვენი კერძები. შეესაბამებოდ და სრულად ფინალურ ეტაპს, იყო ორივე ძალიან კარგი და ამიტომაც ძალიან გაგვიჭირდა გადაწყვეტილების გამოტანა. მაგრამ აქვე იცოდეთ, დამარცხების და გამარჯვების შემთხვევაში დამარცხებულისთვის ეს იყოს მიზანი ბრძოლის და ბრძოლის გაგრძელების და მეტი წვერვალის მიღწევისთვის და გამარჯვებულმა შეირგოს ის პრიზი და განავითაროს საკუთარი თავი. დღეს ჩემთვის ორივენი გამარჯვებულები ხართ. წვანე გუნდის ორი თეთრო ფინალისტო ვიმეორებ ამას, იმიტომ რომ მომიწია გამოვყოლოდი თითქმის პირველი დღიდან დღევანდელ დღემდე, რომ აი ეს პატარა სხვაობები მოგვეძებნა დღევანდელი გამარჯვებულის გამოსავლენად. ორივე პირველი დღიდან მოდიოდით, იყავით ერთ გუნდში, მე დაიშალეთ, დამდაშლამ გამოიწვია ის, რომ ეს ორივე გუნდი გამოსწორდა, ორივე გამოასწორეთ გუნდი. ძალიან ბევრი პრობლემები შევქმენით ჩვენ შეფებმა, დავალებებით, ცვლილებებით, ყველაფერს გაართვით. დღეს აქ მოხვედით, ორივე იმსახურებთ, ორივემ გაგვახარეთ, როგორც გადაცემის დასაწყისში ვთქვი, რომ დღესასწაული უნდა შექმნათ, შექმენით.
მარა ნერვები მომიშალეთ. ერთი საათია მწვალობ ვინ გაიმარჯვა. ესე იგი, ისეთი მძიმე გადაწყვეტილებს და მე ავთოს ვეთანხმები, რომ არ არის დამარცხებული თქვენ შორის, ეს გზა თქვენ გამოიარეთ და ეს უნდა იყოს მხოლოდ სტარტი თქვენ მომავალ გასტრონომიულ ცხოვრებაში. მადლობა და სიტყვას გადავცემ დაძაბული წუთებისათვის ქეთის. მაშ ასე, შეფების ლიგის მეორე სეზონის გამარჯვებული გახდა. შეფ ქეთი ნელ-ნელა გვიახლოვდება. მოდის ჩვენსკენ. ვერც გიყურებ. ნერვიულება. გულზე ხელს ვიკიდებ, იმიტომ რომ აჩქარებული მაქვს, ცუდად ვარ. გამარჯვებული გახდა ნესტან ბარათაძე. მე! ჰუ! ეს პრიზი ჩემია, ვარ უბედნიერესი. აი გოგო, აი გოგო. ცოტა, ცოტა. რა რა რა.